ხშირად ვილაპარაკე ჩვენ ამ თემაზე, რომ გახდომა არის ისეთი სანუკვარი სურვილი, რომ ადამიანები რას არ მოიგონებენ შედეგის მისაღწევად. Და აი ერთ-ერთი ფორმა და ერთ-ერთი მეთოდი, რომელიც სწრაფად ახერხებს ადამიანს ფორმაში მოიყვანოს მისი ტანი და გაახტუნოს, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან პოპულარული ბოლო დროს. Და ქეთი ასათიანთან ერთად ჩვენ განვიხილავთ ერთ ძალიან ცნობილ მეთოდს, რომელსაც კარდაშიანებიც კი მიმართავენ ხოლმე და ამიტომ ის უფრო პოპულარული გახდა მთელ მსოფლიოში. Თუმცა ყველანაირ გვერდით დადებით მოვლენებზე და უარყოფით შედეგებზე, ჩვენ ახლა ქეთისთან ერთად ვისაუბრებთ. Ქეთი ასათიანი ტრადიციულ ოთხ შაბათს ყოველთვის ჩვენთან ერთად არის. Გვიერდება, მოგესალმებით. Მოგესალმებით. Amgerat reforma Ševarčiet, când s-a hilulat romelic, când s-a hilulat orientirea. Dia, este mai ho, mudmivat, s-a mutat, s-a interesat, mudmivat, gana hleba, dida actualurie, da. S-a ce se standard, dida cari, sigam, trebuie. Fikro, pa mas, mholot, Hollywood, iar ați se psara, da, bervit, uite, rom, mholot, varskua, vebi, romel, ta sluca, pilat, gamoi, ureboden, da, mohtenilat, gamoi, ureboden, holodi, sini, da, ușat, iltuia, nam, tendenții, schev. Fikro, rom, titeuli, adamiani, romel, s-a cacat, uheps, charbit, Am tu prosim sucne ce am o calibe boli rogor de aba deba, mudmi va tari zieba și de carte și rogor moagoaros este să chetre da este problema. Da, ac movișuelie, practic ma unda statistica. Statistic urmă semers, gerzot, ițo di tu ara marica, eca, rom soplio și da hlovit ormod da huti procent. Ia nu sau bariam soplio populației, ormod da huti procent. Pact o privat da hevari. Aris mudmi v zieba și da uscan se ce sau țari suruliro da i clostona. Ხერხებს მოსახლეობის ეს ნაწილი ან რა გზას მიმართავს ან რა ხერხს მიმართავს აქაც მოდით მოვიშველიოთ სტატისტიკის მონაცემები და ვნახოთ რომ პირობითად 62% ცდილობს თავის საკვებ რაციონში შეამციროს შაქრის შემცველობა და ამ გზით მიაღწიოს სასურველ შედეგს ეს თავისთავად ცუდი არ არის თავისთავად ცუდი არ არის სასარგებლო თუმცა უნდა ვიცოდეთ აი ეს მყისიერად შეწოვადი შაქარი როგორ ჩავანაცვლოთ უფრო რთულად ჩაწოვადი რითი ჩავანაცვლოთ იმისთვის რომ არ მივიღოთ რომელიმე კონკრეტული ნუტრიენტის ან საკვები ელემენტის დეფიციტი. 41% ცდილობს მუდმივად დაითვალოს კალორია და კალორიის შემცირების ხარჯზე მიაღწიოს სასურველ შედეგს. 39% იწყებს ძირეულად გამორიცხავს ყველანაირ ნახშირწყალს საკვები რაციონიდან და ასე სურს რომ მიაღწიოს სასურველ შედეგს. 31% უარს ამბობს სწრაფი კვების ობიექტების ნაწარმზე, ისევე როგორც დამუშავებულ ნაწარმზე და ასე აღწევს შედეგს. Ყველაზე შეგნებული ნაწილია 31%. Ფიქრობ, ეს უკეთესი ვარიანტია რა და 22% რომელიც ხიმის შემცირებას ირჩევს და ასე არეგულირებს ამ ყოველივეს. Ჩვენ არაერთჯერ გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით, რომ სწორი კვები შვევა ცხოვრების ჯანსაღი წესი, სრულფასოვანი ძილი, ფიზიკური აქტივობა, წყლის სწორად მიღება, ეს არის ბაზისი მკურნალობის, როცა გსურს არა მარტო ჭარბი წონისგან და მით უფრო სიმსუქთისგან განთავისუფლება, ზოგადად ეს არის მოცემულობა ცხოვრების ჯანსაღი წესი, მაგრამ ადამიანის ბუნება რა არის? Შედეგი მიიღო, რაც შეიძლება უფრო სწრაფად, მინიმალური გახარჯვით და ამიტომ რა თქმა უნდა მიმართავ ყველანაირ აპრობირებულ, დაშვებულ თუ დაუშვებელ ფიზიოლოგიურ თუ არაფიზიოლოგიურ წესებს, ხერხებს და ექსპერიმენტს. Შესაბამისად, ვიცით რომ არსებობს წონის მარეგულირებელი, აპრობირებული, დაშვებული, აღიარებული მედიკამენტები. Ეს ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია, ისევე როგორც წონის კლების, და ეს საუბარია უკვე სხვადასხვა ხარისხია, რა თქმა უნდა, სიმსუქნის ჩვენებაც, წონის კლების ერთ-ერთ მეთოდად მოიაზრება ასევე, რა თქმა უნდა, ბარიატრიული, ანუ მეტაბოლური ქირურგია. Დღეს ჩვენ რაზეც გვინდა ვისაუბროთ, ეს არის წონის კლების ერთ-ერთი საშუალება, რომელსაც დაუშვათ აქვს ესეთი საინექციო ფორმა. Უფრო სწორად, აუცილებელია რომ ხაზგასმით აღინიშნოს რომ ყველა პრეპარატს აქვს თავისი დანიშნვის მკაფიო ჩვენება და ყოველთვის შედეგი არის მაშინ როდესაც ნებისმიერ მედიკამენტს იყენებს სწორედ რომ დანიშნულებისამებრ და ჩვენებისამებრ ახლა რატომ შეიქმნა ესეთი ასე ვთქვათ აჟიოტაჟი
როგორც ეკა მახსენათ და მარიკა შენც ასევე ანუ ამ ცნობილ დებთან დაკავშირებით არა რომ როგორ დაიკლეს წონა რამეთოც მიმართეს და როგორანაირად არსებობს ესეთი საინექციო ფორმა მედიკამენტისა რომლის აქტიური ნივთიერება არის სემაგლუტიდი სემაგლუტიდი ეს არის აბსოლუტური ესეთი როგორ გითხრა ჩვენს ორგანიზმში არსებული ჰორმონის ერთგვარი ანალოგი სინთეზურად შექმნილი რა თქმა უნდა ანუ GLP-1 რეცეპტორის აგონისტია ეს ჩემი ტერმინებით დიდათ არ დახტვირთა თქვენ რა უნდა გაიგოთ აქედან მარტივად რომ ავხსნათ რა შვება დაუშვათ ეს მოლეკულა ამ მოლეკულას მოქმედების მექანიზმი შემდეგია ის არეგულირებს სისხლში გლუკოზის ანუ შაქრის დონეს და მას ასევე შესწევს უნარი დაარეგულიროს მადა შესაბამისად არსებობს მისი დააქვეითოს მადა. ასევე ხდება ისე რომ კუჭის დაცლა არის შედარებით უფრო შენელებული, ანუ სისავსის შეგზნება, დანაყრების შეგზნება ადამიანს აქვს და რა თქმა უნდა ეს რა თქმა უნდა ამცირებს იგივე მოხმარებული მიღებული საკვების ოდენობას. თუმცა აქ ხაზგასმით უნდა აღინიშნოს შემდეგი რომ არსებობს ამ საინექციო ფორმის რამოდენიმე დოზირება. ერთი ნაწილი არის კონკრეტულად მიმართული სწორედ რომ მას აქვს დანიშნვის ჩვენებაში წონის მარეგულირება მაგრამ მეორე ნაწილი რომელიც ცოტა კიდე სხვადასხვა დოზით არის იქ ჩვენება არის მკაფიოდ შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2 სამკურნალო მედიკამენტი ერთი წუთ პირველს რომ მივხედოთ ანუ ვიკეთებთ ამ ინექციას არ გშია და აღარ ჭამთ ასე გახდომა ასე მარტივად ეს არის ესეთი ერთგვარი ალბათ სიზმარი ან სურვილი ნებისმიერი ჭარბწონიანი ილუზია რა ნებისმიერი ჭარბწონიანი ადამიანისა ასე მარტივად არ არის ეს არ არის ის მედიკამენტი რომელიც სურვილის ამებს შეუძლია მარიკას ქეთის ეკას გამოიყენოს კარდაშიანები ფაქტია რომ ამას ფაქტია რომ ამას მიმართავენ მაგრამ კიმ და კარდაშიანები რომლებსაც მე როგორც ვიცი და რამ დანაც ვადევნებ თვალს ეკო დაგვეთანხმებოდა ფანკანი რომელიც ოდნა მოგვიანებით შემოგვიერთდება რომ მათ ყოველთვის ჰქონდათ ეს წორნისკენ მიდრეკილება და ეს პრობლემა მოკლედ და ახლა სპეკულირებენ და ძალიან ხშირად იწერება მედიაში ის რომ სწორედ აი ამ მეთოდით მოახერხეს მათ ასე მკვეთრად დაეკლოთ წონაში და თან შეენარჩუნებინათ აი ზუსტად ამ მეთოდს უკავშირებენ მათ ასეთ შედეგებს დიახ მე ვფიქრობ რომ ისინი ალბათ მიმართავდნენ გარკვეული ინსტრუქციისთვის ან რეკომენდაციისთვის ექიმს სპეციალისტების გარეშე ეს არ იქნებოდა თუმცა აქაც გასამიჯნია ალბათ მიმართეს მაგრამ მათ მილიონმა მიმდევარმა და ფოლოვერმა არ მიმართა და ალბათ თვითნებურად რა თქმა უნდა არ შეიძლება მისი გამოყენება უპირველეს ყოვლისა რატომ იმიტომ რომ რა თქმა უნდა არასდროს მაინც ცდილობ რომ ნაკლებად წაიკითხო ის ინსტრუქცია თუ გვერდითი მოვლენა თუ ეფექტი რაც შესაძლოა ნებისმიერ პრეპარატთან ზდევდეს და ხაზგასმით როდესაც საუბარია ამ მოლეკულაზე ეს არის საკმაოდ კარგად შესწავლილი მოლეკულა და მან ფაქტობრივად გადატრიალება მოახდინა თავისი ცეთი ფართე და საკმაოდ ცეთი ვალიდური შედეგებით როგორც დიაბეტოლოგიაში ასევე იგივე სიმსუქნეს და მძულის თვალსაზრისით მაგრამ იქ ხაზგასმით წერია და ჩამოთვლილია ყველა ის შესაძლო პოტენციური გვერდითი ეფექტი რაც შესაძლოა ამ მედიკამენტის თვითნებურ და არამიზნობრივ და არასწორ გამოყენებას დევდეს თან. პირველ რიგში ალბათ ხაზგასმით აღსანიშნავია ფარისებრი ჯირკვლის ავთვისებიანი სიმსივნის კიბოს ერთ-ერთი ვარიანტი ეს არის მედულარული ტიპის სიმსივნე, ისევე როგორც დაუშვათ როდესაც არის ესეთი ეგრეთ წოდებული მენ-2 სინდრომი, ანუ მრავლობითი ენდოკრინული ნეოპლაზია, ვისაც აქვს დაუშვათ გენეტიკური განწყობა ამისან, დაუშვათ სარჩული, იქ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მსგავსი ტიპის პრეპარატის გამოყენება. ეს თუ პროცედურა მოახდინოს ან სიმსივნის. რა თქმა უნდა, იგივე დაუშვათ გვერდითი ეფექტები რაც არის, ეს შესაძლოა ძირითადად ამ ტიპის მედიკამენტების გვერდითი ეფექტი არის გასტროენტეროლოგიური. ძირითადად იწყება ისეთი გასტროენტეროლოგიური დისბალანსი, სხვადასხვა სახით გამოხატული, რომელიც პირობითად შეიძლება იყოს გარდამავალი დროებითი და დოზის კორექციით, მაგრამ ისიც ექიმის რეკომენდაციით შეიძლება ეს მოგვარდეს, მაგრამ იგივე პანკრეატიტის საკითხი შეიძლება დადგეს ტესტის წესში. როდესაც დიაბეტზეა საუბარი, სიფრთხილით ასევე დიაბეტური რეტინოპათიის მქონე პირებთან. ანუ ჩვენი მიზანი რას ემსახურება, რომ აი ესე ვიღაცის მიბაძვით, ვიღაცის გამოცდილების გაზიარებით, რა თქმა უნდა, მეც მიშველის და მოდი, სწორედ ამან გამოიწვია ამ პრეპარატის ერთგვარი დეფიციტი. რა თქმა უნდა არა, მაგრამ საკმაოდ ცეთი სოლიდური საფასური აქვს, საკმაოდ სოლიდურ თანხას უკავშირდება, მაგრამ კიდევ და კიდევ ისევ ჩვენი ესეთი ლეიტმოტივი რა არის ხაზგასმით, რომ მხოლოდ და მხოლოდ ექიმთან კონსულტაციის გავლის შემდგომ და მხოლოდ და მხოლოდ იმ დანიშნვის ჩვენებით, რაც აქვს ამ მედიკამენტს. ისე ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის
umetesi nacieli, procentul imaciunebeli, pacienti bisa, titmis 80-80 procenti, sored rum, ciarbicioni, da sim suknitari savat. Amitomac, gamuvi renot, tundaces medicamenti, sored dimiștui, sro, man maximalurat, cargi, ședegi de efecturi, ședegi mocces, da ara, vigacis recomandații, dar ce uite, nu tweet neburat, am preparatis gamuvi renot. Am văzut și eu, cum are blebit. Are luat, a scutat dolar, am deci de bani, nu există ca te vadă. Plus, ghide sa medicină, teli, revizia, organismul, ghide sa alcătă. Ahla modit gadmabrzot chveni gadatsema.